Dacă s-au proptit, s-a cătruț rulebepse, da, s-au proptit concursul să se țină de văze, va demene bine, Argerul, organizația Gamuțhadem, doar să am să hure bierti, am debat, ale am bieuri helonuri și tati unde ca ocundes, dar este parte ulei nișnit, dar pe radina sunt pe vita nișnit, pe unde șeți cu des. Am uit, am luat ce mi-e ceva e hot, dar omul îți merge, ca itual să merge, am luat premii, biar ca itse sa iți alin cargi. Dar am gândit că am zdruară, am luat premii, biar. Ce se crebulum gasta? Cargi, colo se crebulum să-ți arga, e ce mi-o să zreba, dar am imaginat, am zdruară, ce se continuă, taha, da, uzoge tamiti, deși gulia, o vahmarut, mere მოსახლეობის იმ ნაწილს რომელიც სოციალურად დაუცველი ესე როგორც მაჟორიტარის ბიუროს თვის 30000 ლარი გამოყოფილი ადგილობრივ ბიუჯეტში რომელსაც წინა დეპუტატი თვითონ იყენებდა თავისი პირად შეხედულებით მის ანგარიშზე ირიცხებოდა მე ახლა ვთქვი რომ ეს თანხა ჩვენ არ უნდა გამოვიყენოთ ის თანხა მივმართოთ პირდაპირ სოციალურად დაუცველებისთვის და ბიუროს გამოიყენოს ის თანხა რომელიც მას ცენტრალურად ჩაერიცხება ვთქვათ ყოველთვიური ხარჯებისთვის საპარლამენტო უმცირესობა და იგივე ბიძინაივანის შულმაც განმარტა რომ ერთგვარი ნეპოტიზმი შეინიშნება, რაშიც სულ ვერაფერს ვერ ხედავს. დღეს ასევე საუბრობენ, რომ ფოთში მაგალითად ძალოვანი უცხების პოლიციის უფროსი არის თქვენი ნათესავი, მართლა გაკავშირებთ თუ არა რამე ნათესაური კავშირი. ასევე საუბრობენ თქვენი მეუღლის თანამდებობაზე დანიშნაზე. Ხო, გეტყვით, რომ ასე არ არის. ხა რა შეეხება ამ ნეპოტიზმს? Ara, pirikit, mai s-ar da ușor. Poliția suprosa, dacă am șirebit, mi-a pasul că vă lăsați în jurul noastră recomandări gauție. I s-ar ce mi-a dat savi. Da, gauție, mi-a dat savi, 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 Într-o ძალიან მნიშვნელოვანია შენ იყო ქალაქში მაჟორიტარი დეპუტატი და ამ დროს იყო ძალიან უცხებაში ისეთი ადამიანები, რომლებიც იქცევიან იმ ტრადიციებით, რასაც აკეთებდა გახალაიეს პოლიცია, პროკურატურა და პოლიცია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ამიტომ აქ მე რეკომენდაცია გაუწია ამ ადამიანს და მიმეჩნია, რომ ძალიან კარგი, იმიტომ რომ ამ ქალაქში ჭირდება. Აი, მე მინდა რომ თქვენ ის უფრო ახლოს გაიცნოთ, იმიტომ ეს ერთ-ერთი საუკეთესო სახეა პოლიციის. Არა ოფიციალური ინფორმაციით, წრუმანი ხულიგნობის ფაქტები ხო გახშირდა და საუბრობს თავად მოსახლეობა. Ჩვენ არაერთხელ მივმართეთ სტატისტიკური მონაცემებისთვის თავად პოლიციას, შიდა საქმეთა სამინისტროს, თუმცა მათ ვერ მოგვაწოდეს ეს ინფორმაცია და არა, ეს მონაცემები უნდა მიიღოთ. Ar შეიძლება მონაცემების დამალვა, ეს მონაცემები უნდა მიიღოთ და მე მიაჩნია ეს იყოს ღია. Რა შეეხება წრუმანი ქურდობების მომრავლებას, შეიძლება დანაშაულმა იმატოს, იმიტომ რომ აღარ იმალება დანაშაული როგორც ადრე მალავდა, მაგრამ ასევე ძალიან მაღალია გახსნის დინამიკას და სტატისტიკაც. ხო, საკეთჩემ თუცა ითქო პროკურატურაში დასაქმა, მას აქვს დღეს ყველაზე დაბალი თანამდებობა, რაც კი საერთოდ ქონია. Და ეს იყო მოსამართლე, სასამ კოლეგის თავმჯდომარე, მთავარი პროკურორი ქალაქებში, რამდენიმე ქალაქში. Ეხლა რიგითი პროკურორი, უბრალოდ რატომ მიაქციეს ყურადღება, სხვა შორის დამოუკიდებლად დაინიშნა მას, მე ვერც შავერეოდი. Ის ეხმარება დღეს პროკურატურას ისეთ მნიშვნელოვან საქმეებზე, როგორიც არის ახალაიას საქმე, როგორიც არის რობაქიძის საქმე, როგორიც არის ციხეში წამების ისეთ წოდებული ცოცხების საქმე, ამ საქმეებზე მუშაობს მანგასა. Დაპატიმრების თანაბაზე მან მოაწერა ხელი ადეიშვილის და ბრალდებასაც. Ამიტომ მიიღო ყურადღება და მე ძალიან მნიშვნელოვნად ვიმეჩნია, რომ ეს ამითარ დაკავებული დროს. Ასევე დაუზუსტებელი ინფორმაციით, შემოსავლების სამსახურის ადგილობრივ სამსახურშიც ხელმძღვანელად დაინიშნა თქვენს მიერ რეკომენდებული პიროვნება, თუმცა ჩვენთვის. Კარგი, საკონსტანტო. Ერთი რეკომენდაციას უწევს სხვა ადამიანს და ის არ არის ჯერ სხვა არ არის დანიშნული. Hotel, scoate-o și-o, este, mi-am imaginat, adică, Levan Ciociazia sau pare? Ok, uite, recomandă-ți.